ჩვენ ვუყურებთ ქალაქს როგორც ყველა სხვა. ეს ის ხალხია, ვინც ქალაქში ცხოვრობს. თავიანთი უფლებების წყალობით ისინი ცხოვრობენ, მუშაობენ და თავისუფლად თამაშობენ. ყველა მის გარდა. Მას არ შეუძლია სწავლა, რადგან არც ერთი სკოლა არ იღებს. Მას არ შეუძლია მიიღოს სამედიცინო დახმარება. Მას სურს კონდეს საკუთარი შემოსავალი, მაგრამ არ აქვს მუშაობის უფლება. Მას არ შეუძლია სამოგზაუროდ წასვლა. Არსებობს ისეთი რამ, რაც ხელს უშლის დაქორწინდეს თავის საყვარელ ადამიანზე. Შენ ხომ ხედავ, ის უხილავი ბარიერების ტყვეობაშია. Მისი დანაშაული? Ის მოქალაქეობის არ მქონია. Ეს ნიშნავს, რომ ის არც ერთი სახელმწიფოს მოქალაქე არ არის. მოქალაქეობასთან ერთად, მას შეეძლებოდა ყველა იმ უფლებით სარგებლობა, რითაც ჩვენ სარგებლობთ. Მაგრამ მოქალაქეობის არ მქონე ადამიანისათვის ეს შეუძლებელია. მოქალაქეობის არ მქონე ის დისკრიმინაციის, ომის ან სახელმწიფოს დაშლის გამოა. ზოგიერთ შემთხვევაში მოქალაქეობის არ ქონა შობლებისგან შვილებზე გადადის. Დღეს მსოფლიოში მილიონობით მოქალაქეობის არ მქონე ადამიანი ცხოვრობს. Სამართლებრივად ისინი არ არსებობენ. Дро амат да вехмарот.